დეველოპერული კომპანია ზიონი ყოველთვის ბაზარზე წარდგენას აკეთებს განსაკუთრებულად გამორჩეული პროექტების. დღევანდელი შეხვედრის მიზანი არის მელიქიშვილზე A-კლასის ბიზნეს ცენტრი, რომელიც დაანონსდა, რომლის მხარდამჭერი არის დღეს Liberty Bank-ი და ეს იქნება გამორჩეული პროექტი, იმით რომ ზიონი ცდილობს შექმნას არა მხოლოდ შენობები, არამედ ფუნქციურად და არქიტექტურულად და ისეთი ჰარმონიაში მყოფი შენობა-ნაგებობები, რომლებიც მემკვიდრეობით დარჩება თბილისს და საქართველოს. აღნიშნული შენობა გამოირჩევა თავისი იერსახით, ეს არის გამჭვირვალე ბეტონი, რომელიც მსოფლიოში საკმაოდ იშვიათად გვხვდება, საქართველოში მას ანალოგი არ აქვს და რაც შექმნის ჩვენი ქალაქის იერსახეს კიდევ უფრო გაუმჯობესებს და მეტად მიმზიდველს გახდეს. მელიქიშვილის ბიზნეს ცენტრი ზიონის ერთ-ერთი გამორჩეული ინოვაციური და მასშტაბური პროექტია, რომლის ფარგლებშიც ძალიან მნიშვნელოვანია საფინანსო ინსტიტუტის ჩართულობა. დღეს მოხარულები ვართ, რომ Liberty Bank-თან გავაფორმეთ მემორანდუმი, რომელიც თავის მხრივ მოიცავს $6 მილიონი ინვესტიციას, რაც შესაძლებლობას გვაძლევს პროექტი ხარისხიანად განვახორციელოთ. ეს პარტნიორობა ჩვენთვის არა მხოლოდ ფინანსური მხარდამჭერა, არამედ დობის და სამომავლო ხედვების დასტურია, რაც მომავალში შესაძლებლობას გვაძლევს თბილისის საქმიანი გარემო გადავიყვანოთ ახალ ეტაპს. Liberty Bank-ი ზიონის საინვესტიციო ჯგუფთან არაერთი წელია თანამშრომლობს და ჩვენ გასული წლების განმავლობაში მნიშვნელოვანი პროექტები განვახორციელებთ ერთად. მოხარულები ვართ, რომ ვახორციელებთ ახალ პროექტს, რომელიც გულისხმობს მელიქიშვილის ქუჩაზე ბიზნეს ცენტრის მშენებლობას. პროექტი არის გამორჩეული თავისი უნიკალური დიზაინით და ინოვაციური მშენებლობის მეთოდით და ვიმედოვნებთ, რომ ეს ადგილი გახდება ბიზნესებისთვის ერთგვარი ჰაბი. პროექტის ჯამური მოცულობა შეადგენს $8.5 მილიონი, ხოლო მშენებლობა დასრულდება 2028 წელს. მინდა წარმატება ვუსურვო ზიონს და მის მენეჯმენტს და ვიმედოვნო, რომ მომავალში განვახორციელებთ ბევრ მნიშვნელოვან და საინტერესო პროექტს.